ბავშვობა მე მინდა გავიგო რა არის სათურის ეფექტი, ამიტომაც ამოვედი ლისის ტბაზე. ეს არის წყალზე მორბენალი ბურთი. წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის დედამიწის გარსი. მასში მზის სხივები ძალიან ადვილად აღწევს და ათფობს, მაგრამ ეს სითბო უკან ვეღარ გადის. ამ ყველაფერში რომ დავწუნდეთ, მე შევძრები ხა ამ ბურთში და რომ გამოვალ, მოვიყვები თუ რა ხდება შიგ. ხშირო ჟანგი წყლის ორთქლი მეთანი სათურის აირებია, ვერასდროს წარმოვიდგენთ თუ ესე დაცხება და კლიმატის ცვლილების შემდეგ. სათუ ასე გაგრძელდა, ჩვენს პლანეტას კარგი მომავალი არ ელოდება.